განათლებასთან ერთად ალბათ ნელ-ნელა ვსწავლთ იმასაც, რომ რაღაც უნარები უნდა შევიძინოთ, ხო? ისეთი, რაც აი მანამდე ითქვა არაერთხელ ჩვენი სტუმრების მიერ, რომ ძირითადი დავუშვათ ხაზის გარდა კიდე რაღაცებს უნდა ფლობდე, კარგი იქნება რომ ფლობდე, იმიტომ რომ შენი თვალსაჩინო იქნება დიდი. ამ ყველაფერში რა როლი აქვს სახელმწიფოს, ოჯახს, ინდივიდებს და ასე შემდეგ, ამაზე უკვე ქალბატონი ლალიანთიძე დაგველაპარაკება ფილოსოფოსი. მობრძანდით თუ შეიძლება. მობრძანდით. გამარჯობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ყოველთვის შანსი არის ჩემთვის თქვენთან შეხვედრა საზოგადოებასთან ურთიერთობებისთვის. საიდან იწყება ანუ ლაპარაკობთ ემოციებზე ხა წილას ხო? აი პასუხისგებლობის აღება რა ასაკიდან შეიძლება ადამიანმა დაუშვათ მოახერხოს ისე რომ მისთვის მტკივნეული არ იყოს, ხო? იმიტომ რომ ახლა ადვილი არა პასუხისგებლობა და თავისუფლება. ეს ერთადაა ბუნებრივია, ყველა მიცის. და რა თუ განვითარებადი თუ ეს პასუხისგებლობა დაუშვათ. თუ თავიდანვე რაღაც შეგვიძლია დავაკისროთ ადამიანს შევტეროთ ეს ყველაფერი და მე მთელი ცხოვრება ამით იმოძრაოს. არ არის მარტივი კითხვა, იმიტომ რომ მოითხოვს აღზრდის ხელოვნებას. ეგ ეხლა თქვენ რა საკითხით დააყენეთ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ყველა ასაკში აქვს ადამიანს თავისი სოციალური ურთიერთობებიდან გამომდინარე და როლიდან გამომდინარე. როცა პატარა არის, მცირე არის მისი პასუხისმგებლობა, რაც უფრო იზრდება, უფრო დიდი არის პასუხისმგებლობა და ბოლოს უკვე როცა სრულწლოვანი ხდება, მერე უკვე პასუხისმგებლობას ვაკისრებთ, ხო? და იცით რა არის პრობლემა, როცა პასუხისმგებლობა გარედან არის მიკერებული, ასე ვთქვათ ადამიანზე და აი სოციუმი როცა რაღაცებს მოითხოვს ისე, როცა ამაში შენ თავად არ მონაწილეობ და ეს არ არის შენი ნებელობითი აქტი, ანუ შენი ნებით აღებული პასუხისმგებლობა. აი აქ არის მე უკვე ეგზისტენციალური კრიზისები, გარღვევა საკუთარ თავთან დამოკიდებულებაში, სოციუმთან ურთიერთობაში და ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს ხოლმე და საერთოდ პასუხისმგებლობა ცალკე თავისთავად არ არსებობს. პასუხისმგებლობა არსებობს თავისუფლებასთან ერთად და თავისუფლება კორელაციაში მოდის ასევე უფლებებთან. და ჩვენი საზოგადოება მიდრეკილია იქეთკენ, რომ რატომღაც ვიძახით, რომ არ არის აუცილებელი, რომ ბავშვმა თავისი უფლებები იცოდეს, ბავშვმა უნდა იცოდეს მხოლოდ და მხოლოდ ვალდებულება. ან ნახე პასუხისმგებლობას ისე ვაწებებთ, რომ მისი პირადი უფლება არ არის, ესე იგი სხვას ყველას აქვს უფლება ამ საზოგადოებაში თურმე გარდა ბავშვისა, ხო? ნუ ეს რა თქმა უნდა იმ თავითვე უკვე ვახინჯი არის თავისთავად კონცეფტი და კონსტრუქცია არის აბსოლუტურად აყირავებული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანმა თავის საკუთარი უფლებები არ იცოდეს და სად გადის მისი უფლებების ზღვარი, ასე დაიცვა სხვა ადამიანის უფლება. ეს ხო წარმოუდგენელია. ზუსტად ჩვენ ხო საკუთარი ინსტინქტებით მოქმედებთ და ეგოცენტრისტები ვართ, არა? მე ვარ სამყაროს ცენტრში, ვინც არ უნდა ვიყო, ყოველთვის მე ვარ სამყაროს ცენტრში და საკუთარი მედან ვახდენ მთელი სამყაროს პროექციას, არა? და თუ კი მე არა მაქვს ჩემი საკუთარი უფლება გააზრებული, თქვენი უფლებაც ვერაფრით ვერ გავიგებ, რა არის თქვენი უფლება და თუ კი ჩემს უფლებებში აი ესე უაპელაციოდ შემოიჭრებიან, ზუსტად ისევე მივცემ მე თავს უფლებას, რომ შემოვიჭრეთ თქვენსაში, ხო? და აი აქ უკვე ეს ანუ მე ვარ და ჩემს გარშემო რაღაც დაყარნუყარა ტრიალებს, ხო ასე? ხო, მაგრამ იცით რა არის? თქვენ რომ მზე ხართ, ეს არ უშლის ხელს რომ მეც მზე ვარ და ჩვენ ყველანი მზე ვიყოთ ისე რომ ერთმანეთი არ დავაბრმავოთ, ხო? და ამ შემთხვევაში უკვე საზოგადოების როლი და როგორ რაღაც არის, იცით, აი დისკრეტული არის რა. იქ ოჯახში სხვა ტიპის ურთიერთობებია, სკოლაში სხვა ტიპის ურთიერთობებია, თავის მეგობრებთან ამ ბავშვებს სხვა ტიპის ურთიერთობები აქვს და აი ეს თუ აცდენილია ერთმანეთს, ხო, აი მაშინ მე იწყება უკვე ეს რთული ქცევას, რასაც ვეძახით, თორსა დამოკიდებულებები არის სხვადასხვა, შეფასებები არის სხვადასხვა და ბავშვი უკვე ვეღარ ხვდება რა უნდა გააკეთოს და ამ სამყაროში ორიენტაციას ვერ იღებს. ეს პირდაპირ თაობას აქვს სხვადასხვა ღირებულება, აი ამ აზრობრივ ქაოსში, როდესაც მოექცევა ინდივიდი, როგორ უნდა გაიკვალოს გზა. სრულწლოვან ადამიანზე მაქვს საუბარი. არასრულწლოვანი მაინც არის ხოლმე მშობლის დახმარების და მეთვალყურეობის ქვეშ, რაც არ უნდა იყოს მშობელს ეკისრება პასუხისმგებლობა არასრულწლოვანზე. 18 წლის შემდგომ, თუნდაც 30 წლის ასაკში, ჩემს ასაკში თუნდაც, როდესაც სამყარო არის ძალიან ცვალებადი, ძალიან ტრანსფორმირებადი, როგორ გავიკვლიო გზა, როგორ არ დავკარგო ის ღერძი, აი
ფილოსოფიურად ჭეშმარიტება. მე თქვენ რომ დამირეკეთ ხშირად ასე ჩემს მოსწავლეებთან და სტუდენტებთან ვაჟღერებ ხოლმე ამას და თუ არის ისეთი რაღაცა რაც გინდათ რომ მითხრათ რომ მე ხმამაღლავ თქვა ტელევიზიით თქვენი სახელით შემიძლია თქვა და ეხლა ზუსტად თქვენ ის მკითხეთ რაც ჩემმა სტუდენტებმა დაამაბარეს ანუ როგორი რაღაცა თქვენ იცით ყველაზე დიდი პრობლემა არის არასტაბილურობის განცდა რომელშიც ჩვენ ვართ ჯერ ისედაც სამყარო არის რთული და ზოგადად სტაბილურობა ისედაც არ არის მუდმივად ცვალებადია ეს სამყარო და წარმოიდგინეთ ეხლა როცა ამ ყველაფერს ხელოვნურად აკეთებ ხო და კიდევ უფრო ამღრევ წყალს რომ არ იყოს სტაბილურობის განცდა ადამიანს არ კონდეს ეს ერთი და უპერსპექტივობის განცდა მოკლედ ეს ორი ფენომენი არის რაც ჩემი გამოკითხვით ჩემ ყოველში სტუდენტებმა წინაპლანზე წამოწიეს ხო რომ აი ჩვენ არ ვიცით რა გვჭირდება რა სკილები უნდა განვავითაროთ რაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი რა გამოგვადგება ეს ყველაფერი არ ვიცი და ვართ აი ესე დაკარგულები ამ ყველაფერში და ეს ჩემთვის იყო რაღაცა ისეთი რთული მოსასმენი რომ აი ადამიანი რომელიც აი მუდმივად ცდილობს რომ რაღაცა სტუდენტს დაეხმარო ახალგაზრდას დაეხმარო გზა გაუყვალო და უცებ გეუბნებიან ყველაზე დიდ რამს ხო ქალბატონოვალი თქვენ ინდივიდუალურად ფუნდამენტურად არ პასუხობთ ჩვენ განათლების სისტემა აი ამ საჭიროებებს მე რაც სკოლა დავამთავრე დაახლოებით 20 წელი გავიდა დღესაც იგივე ამოცანების წინაშე არიან პედაგოგები სისტემა ზუსტად იგივეა იცით ახლა რო ვუყურებ ხო როგორ სკოლაშიც დადიოდა ჩემი ბებია ალბათ იმ სკოლაში და იმ ტიპის სკოლაში მოუწევს სიარული ჩემ შვილიშვილს იმიტომ რომ ფაქტობრივად არაფერი არ იცლება გარდა რაღაცა ერთგვარი აი ესეთი წვრილმანების არა რაღაცა შეიძლება უფრო ეხლა ნუ იცლება რა ადრე ვცემდით თავში ვურტყამდით სკოლაში ბავშვებს ეხლა სკოლაში საბედნიეროდ უკვე რაღაცერად მოვაწესრიგეთ მაგრამ არის შემთხვევები რომ სახლში ხდება იგივე იმიტომ რომ საზოგადოებას ჯერ კიდე გონია რომ აი ძალიან კარგი არის აი ეს წვრთნის ერთ-ერთი ფორმა არის ყოველ შემთხვევაში მე შემხვედრია ამ ტიპის ადამიანები ფიზიკური ზეც ოჯახში კი შვილების მიმართ კი ეს არ არის იშვიათი მოვლენა მაშინ როცა შეიძლება სხვას არ მიცეს აი სკოლას არ მიცეს ამის უფლებას მშობელი მაგრამ თვითონ აძლევს თავს უფლებას რომ ფიზიკურად შეეხოს. მე ჩვენი განათლების სისტემა არის თვითონ არის არათავისუფალი. ანუ განათლების სისტემა არ გაძლევს ექსპერიმენტების გაკეთების საშუალებას. ეხლა ნახეთ როგორ არის ხო მიღებული იქნა რაღაცა კანონები არა. ახლა თან ვიცახეთ რომ ეს ყველაფერი ცვლილებები მიმდინარეობს ჭენებით ხო სამყარო ძალიან ვითარდება ძალიან იცვლება და ეს კანონები რომელიც არის მიღებული ეს კანონები ხო უხვიჭებად არის ქცეული ამ ცვლილებებისათვის. ანუ არ გიშვებს რომ ამ სიცოცხლის პროცესს გაყვე და კი არა და პირიქით, ანუ ცდილობს რომ რაღაცერად დააკავოს. საერთოდ ზოგადად ობიექტურად რო თქვა, ზოგადადაც კონსერვატიულია, ისედაც კონსერვატიულია განათლების სისტემა. ანუ ძნელად ვითარდება და წარმოიდგინეთ ამას როცა ხელოვნურად აფერხებ და რაღაცა ხუსები გაქვს ჩამოკიდებული რომ არ შეიცვალოს და არ განვითარდეს ხო? და ამ არათავისუფალ საზოგადოებაში, ამ არათავისუფალ სოციუმში, არათავისუფალ მასწავლებელში, არათავისუფალ სასკოლო გარემოში. აი ფუკოს აქვს ასეთი ანალოგია გაკეთებული მიშელ ფუკოს, რომ აი პირდაპირ აკეთებს ანალოგიას მისი საგიჟეთის, მისი ციხის და სკოლის სტრუქტურას, ანუ არქიტექტურაც კი ერთნაირი აქვს, დრესკოდი, ზარიირეკება, სხვა გიწყვეტავს, როდის უნდა დაისვენო, როდის უნდა გააკეთო, როდის უნდა ჭამო და ეს ყველაფერი არის. ანუ პავლოვის ძაღლებივით ვართ გაწვრთნილი, ხო? ზარზე ან ქშია, ან გაკვეთილზე შევდივართ, ან დიახ, ამას ხო შენ არ წყვეტა რა, ამას სხვა გიწყვეტს, იმიტომ რომ შენ ასე მოგეცა ეს სისტემა, ხო? და ამის შემდეგ უკვე თან ითხოვ რომ უნდა გაზარდო თავისუფალი ადამიანი და უნდა მოამზადო სიცოცხლისთვის და იმ ცვლილებებისთვის რაც ამ სამყაროში არის და თვითონ ყავს დაბმული ჯაჭვებით და დაბმული ადამიანებიდან სტატისტიკურად რამდენი რო შევადაროთ რამდენი ნობელის ლაურეატი გამოაქვს წყალებში იცით რა არის საბჭოთა კავშირშიც იყვნენ ნობელიანტები მაგრამ ძირითადად ხო მაგრამ იმ შეფარდებაში როცა საბჭოთა კავშირის ერთი ხმელეთის ერთი მეექვსედი ამ შეფარდების შესაბამისი რა თქმა უნდა არ იყო იცით რა არის ყველა ნებისმიერ საზოგადოებაში არიან ტიპები რომლებსაც შეუძლია ეს ყველაფერი გაარღვიოს ხო რა ვიცი ახლა პატა ბურჭულაძე რა ვიცი ტყეში რო გასწილიყო მაინც იმღერებდა თქვა და რაღაცა ხო იქნება ისე მოახერხებდა სიმღერა ხო შეიძლება ლასკალაში არ ემღერა მაგრამ თავისთვის ხო იმღერებდა რა
კი, რაღაცა დონეზე ამას გავაკეთებთ და აი ამ გარღვევებს აკეთებდა ეს ადამიანები, მაგრამ ნახეთ იმ ნობელიანტების ბედი, როგორი ტრაგიკული იყო საბჭოთა კავშირში. ხო, აი ზუსტად მაგას ვამბობ. აი ეგ არის, ხო ის. ახლა ისრაელს უფრო მეტი ნობელი აქვს მაგალითად, ვიდრე ამ უზარმაზარ ქვეყანას რომელიც აქვს ნობელის პრემიას. ხო, ნობელის პრემიაც შეფარდებითია. სამყაროს, რა ცვლის სამყაროს თქვენი დაკვირვებით? აზროვნება. როგორი აზროვნების დეფიციტი არის დღეს? აზროვნების დეფიციტი გვაქვს, ლოგიკური აზროვნების დეფიციტი გვაქვს, ანუ ჩვენ ბავშვებს არ ვასწავლით აზროვნებას. უпростоრად ვასწავლით კი არა. კი არ დავასწავლოთ. ისიც რომ აზროვნება ჩვენ ხელი არ უნდა შეუშალოთ, იმას უნდა გავყვეთ და ამას ვერ ვახერხებ და ჩვენ გადავწყვეტეთ რომ რაღაც ვიცით, იმაზე უფრო მეტი და აი ესე გამწარებული ვუტენით ამას თავში, რომ აიცი რა ასე უნდა გააკეთო. ხა წარმოიდგინეთ თქვენ ადამიანს რო დაუწყო იმისი სწავლება თუ როგორ უნდა გაიაროს. ხო, როცა ბავშვი სიარულს სწავლობს, რას გააკეთო? ან ისუნთქოს. ან ხო როგორ უნდა ისუნთქოს? ამას ხო ვერ ასწავლია რა და თუ სწავლებას დაუწყებ, უკვე ამახინჯებ, ხო? აი ასევე არის სწორედ განათლების სისტემა, რომ განათლების სისტემა უნდა გაყვეს იმ мотивაციებს, იმ ინტერესებს და იმ მოცემულობებს, რაც ბავშვი არის და ძალიან რთული არის. აი ობიექტურად ძალიან რთული, ხო წარმოგიდგენიათ, ხო? თითოეულ ბავშვზე როგორ უნდა გავიდეს მასწავლებელი იმ 45 წუთში, რომ ამოხსნას ამ ბავშვის мотивაციები, ამ ბავშვის სახლში რა ხდება, მეგობრებთან ურთიერთობაში რა ხდება, ტვინში რა ხდება, საზოგადოებასთან ურთიერთობაში რა ხდება, როგორ უნდა მიაწოდოს ეს ინფორმაცია. თან როგორ არის, იცით, ინტელექტუალური შემეცნების პროცესი, ანუ შემეცნების პროცესში ინტელექტი და ცნობიერება არის მეორეული. აი ეს ძალიან უცნაური როგორ არის იცით შეიძლება რაღაცა თეორიულად კი არ მაგრამ აი მე პირადად რო აღმოვაჩინე ეს ჩემთვის იყო აი ძალიან საინტერესო აღმოჩენა რომ რაღაცა ან შეიძლება ველოსიპედი აღმოვაჩინე მაგრამ ასე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის რომ მივხვდი იმას რომ ცნობიერებამდე განვითარებამდე და შემეცნებამდე ერთადერთი გზა არსებობს და ეს არის ემოცია ანუ ემოციის გარეშე ნახეთ როგორ ემოცია არის გზა ტვინისკენ ემოცია ემოციით მიიკვლევ ამ გზას სურვილი ემოცია ცნობის მოყვარეობა ემოცია ანუ როგორც ფსიქოლოგია გვასწავლის ემოციურ ფილტრში როგორც გავა ინფორმაცია ისე აღვიქვამთ საბოლოოდ იმიტომ რომ შეიძლება დაუშვათ არაა სტრესული გარემო მაგრამ მე შიში მოვიტანე ამ შიშით გავფილტრე ხა ეს ტექსტი და მხოლოდ შიშმა რა ისი ახმის საშუალება მომცა ის აღვიქვი და ამიტომაც ეს ინფორმაცია დავმახსოვრდა შიშის კუთხით ხო და დამთავრდა ის უკვე შენ აღარ გსიამ და რა არის იცით აი პირად ინსტინქტები არის მამოძრავებელი ხო და თუ კი მე თავს კარგად ვგრძნობ იმ გარემოში უკვე აბსოლუტურად ღია ვარ შემეცნებისთვის და იცით მასწავლებლები რას მიხვდებიან იცით თუ მათ გაკვეთილზე ბავშვი ამბობს რომ აი თავი მტკივა მუცელი მტკივა აი მუცლის ტკივილი არის პირველი იმიტომ რომ სტრესი არის კუნთოვან ორგანო არის გული და კუჭი ხო და გულს ისე იმდენად ვერ გრძნობენ და აი კუჭი მტკივა რო ამბობს ისე მუცელი მტკივა რო ამბობს ესე იგი იმას ეშინია დისკომფორტს გრძნობს და აი ჩემთვის ეს იყო ინდიკატორი და ძალიან მარტივად ხვდებოდი რომ რა უნდა გამეკეთებინა რომ აი ბავშვი შეშინებული შემოგხედოს დიდი მადლობა კაპიტან ლალე მოკლედ რაც დავასკვენეთ ბოლო ორი სტუმართან ერთად მთელი ლეიტმოტივად ის გამოვიდა რომ ანუ დაუშვათ ინფორმაციასთან ერთად აუცილებელია შინაგანი მდგრადობა გამომუშავოთ და სწორად ვიცოდეთ რა გძობთ როგორ გძობთ და როგორ მივიღოთ ეს ინფორმაცია ცოტა უფრო მშვიდ და სასიხარულო ერთი თხოვნა მაქვს რა ჯერა მოსწავლებმა დამაბარეს რომ ჩვენი სახელებიო ახსენეო და ახსენებ და თან დავასრულოთ გადაცემა მომცეთ უნდა საშუალება ესე იგი ეს ადამიანები არიან დაჩი გია გეგა, ალექსანდრე, ანდრია, მაქსიმე, მამუკა, მეორე ალექსანდრე, ნინია, ნია. რომ მოვდიოდი დამაბარეთ, რომ ჩვენი სახელები ახსენეო ტელევიზიით და აი ახლა მე ეს თქვენი სახელები ვახსენე. ოღონდ ველოდები რა დროს იცით? აი როცა უკვე თქვენ დიდები გაიზრდებით და გრანდიოზულ საქმეებს ჩაიდენთ და მოგიწევენ ტელევიზიაში ამ თქვენი გრანდიოზული საქმეების გასაშუქებლად. აი მაშინ ზუსტად ისე როგორც ეხლა თქვენზე ხარ ტელევიზორთან, მეც დავჭდები ტელევიზორთან და დაველოდები როგორ ახსენებთ ჩემს სახელს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი მასწავლებელი ქალბატონი ლალი იყო ჩვენი სტუმარი.